მოგესალმებით მეგობრებო, ეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს გვერდზე და მოდით ვნახოთ რა გელოდებათ ამ ერთი კვირის განმავლობაში 2 მარტიდან 9 მარტის ჩათვლით პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში და ვნახოთ აბა რა კვირის ენერგიები გვაქვს ზოგადად. არკანი პენტაკლების 5-იანი, არკანი ხმლების 8-იანი, არკანი პენტაკლების 6-იანი, რაღაც გარკვეული მენტალური კრიზისიდან გამოდიხართ. თითქოს თქვენს რეალობაში არსებობს ან არსებობდა ახლო წარსულში როგორც მინიმუმ რაღაც გარკვეული მენტალური გალია, რაღაც გარკვეული მენტალური ჩარჩოები, რომლებიც ხელს გიშლიდათ მათ შორის ფინანსური ენერგიის კვებაშიც. თითქოს რაღაც დათრგუნულობა იყო, რაღაც გაჭედილობის შეგრძნება, ზედმეტად მომაბეზრებელი სტაბილურობის შეგრძნება, ვერ გამოდიოდით რაღაც კონკრეტული მდგომარეობიდან, კონკრეტული ენერგიებიდან და თითქოს ეს თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზეც ისახებოდა და ზუსტად აი ამ მდგომარეობიდან გამოდიხართ. ნელი ტემპით, მაგრამ გამოდიხართ. დავამატოთ არკანები რა გელოდებათ ამ ერთი კვირის განმავლობაში, ფრთხილად იყავით ინფორმაციულ ქურდებთან, თქვენი რაღაც გეგმები, თქვენი ახალი იდეები, შეძლების დაგვარად იჩქარებთ რომ ყველას გაუზიაროთ თქვენი გეგმები და თქვენი იდეები, იმიტომ რომ ყველა ადამიანი რაღაც კარგი განწყობით არ არის თქვენთან მიმართებაში, დავიწყოთ ამით, ხო? ეს ერთი და მეორე, იცით, ხანდახან ყველაზე ახლო ადამიანსაც კი ყველაზე ახლო ადამიანისგანაც კი შეიძლება მოდიოდეს ავი თვალი. და თქვენ წარმოიდგინეთ და გაუაზრებლადაც. ამიტომაც ინფორმაციის კუთხით შეინახეთ ყველაფერი თქვენთვის, მით უმეტეს თქვენი გეგმები, ის რაც არ არის ჯერ შესრულებული და რაღაც კარგი ამბავიც თუ მოხდება თქვენს რეალობაში, ესეც ეცადეთ რომ თქვენთვის შეინახოთ. ზედმეტად არავის არაფერი არ გაუზიაროთ, იმიტომ რომ აი დავუშვათ რაღაც ფინანსური მოგება თუ მოვიდა თქვენს რეალობაში ან ფინანსური სასიხარულო ენერგია, ეგრევე წამოვლენ ადამიანები, მომეცი, მასესხე, მათხოვე, დამეხმარე, მიშველე, არ ვიცი და ასე შემდეგ. ამიტომაც ამ კუთხით შეინარჩუნეთ სიფრთხილე, შეინარჩუნეთ შინაგანი ძალა. ასევე ჩვენთან აქ ამოვიდა კვერთხების ტუზი, რომელიც მეტყველებს რაღაც ახალ შესაძლებლობებზე, რაღაც ახალ შანსებზე და არკანი მაგი. მეგობრებო, შეხედეთ, თქვენ გადადიხართ არკანი მაგის ენერგიებში. აქამდე რაც იყო თქვენთვის გაუგებარი, აქამდე რაც იყო თქვენთვის რთული, თითქოს თქვენ ახლო წარსულში გაიარეთ რაღაც გარკვეული ტრანსფორმაცია, რაღაც გარკვეული ცვლილებები და ამ ერთი კვირის განმავლობაში გელოდებათ თქვენ ამის კულმინაცია, ამის ფინალი. ამიტომაც აქ თქვენზე არის დამოკიდებული, ან თქვენ ამ ერთი კვირის განმავლობაში გამოაღვიძებთ საკუთარ ძალას, საკუთარ პოტენციალს თავიდან ბოლომდე და ეს თქვენ გამოგივათ, ან ისევ იმ მენტალურ გალიაში დარჩებით. რა უნდა გააკეთოთ იმისათვის, რომ მენტალურ გალიაში არ დარჩეთ? იმოქმედეთ. პირდაპირ გეტყვით, იმოქმედეთ. გეშინია, ეჭვიგეპარება, იმოქმედე. უბრალოდ იმოქმედე. ნუ გეშინია, იმოქმედე. თუ შენ არ იმოქმედებ, არ გამოგივა. ხოლო თუ შენ იმოქმედებ, ან გამოგივა, ან არ გამოგივა, ხო? ამიტომაც იმოქმედეთ მეგობრებო და ინფორმაციის კუთხით თქვენთვის შეინახეთ რაღაცეები.